ხოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი. დიდი მადლობა ბატონ დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველი კითხვა მინდა დაგისვათ დღის ყველაზე აქტუალურ თემის შესახებ, ყოველ შემთხვევაში სოციალურ ქსელებში, სანამ დავიწყებ საუბარს იმ საინტერესო საპარლამენტო კვირის შესახებ, რომელიც განვითარდა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში. მოკლედ, დღის თემა არის უკრაინის ხელისუფლებაში ქართველი ყოფილი ქართველი ჩინოვნიკების დანიშვნა. ერთი დადასტურებულად, რაც ვიცით, თითქმის დადასტურებულად არის ის, რომ ალექსანდრე კვიტაშვილი, ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი, ინიშნება უკრაინის ჯანდაცვის მინისტრად. ყოველ შემთხვევაში ის წარდგენილია პარლამენტში. ვრცელდება ინფორმაცია, რომ შინაგან საქმეთა მინისტრად შესაძლოა დაინიშნოს საქართველოს ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ეკატერინე ზღულაძე და იყო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვიცე-პრემიერად შეიძლებოდა მიხეილ სააკაშვილი დანიშნულიყო, თუმცა მან თქვა, რომ უარი განაცხადა ამ პოსტზე. თქვენ როგორ აფასებთ ამ ინფორმაციას, ამ გადაწყვეტილებას, თუ არსებობს ასეთი? სამამშვიდობის, მოგესალმებით თქვენ, მიესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. აქტუალური თემები მართლაც ბევრია ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. მე მზად ვარ მოგახსენოთ ჩემი პოზიცია თუ შეხედულება ნებისმიერ თემაზე. ამასობაში რაღაც ისეთ თემებს, როგორიცაა ახლა უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, დღეს მეც რაც გადავხედე საინფორმაციო საშუალებებს, უკვე კომიკური ხასიათი მიიღო ამ თემამ. ბატონო, უკვე ძნელია გაარჩევა არის, მართალი არის ტყუილი ინფორმაცია, რომ თუ თუთბერიძე ინიშნება უკვე მეცნიერებათა აკადემიის თავმჯდომარედ უკრაინის, ეს რა თქმა უნდა ხუმრობა იყო. სავაზობთ, რომ მოდესაც ხადა შევიტანოთ იმაში და დამაყურებელს ვამცნოთ ჩემი მხრიდან, მე თქვენი მხრიდან თქვენ, რომ მე და თქვენ არსად არ მივდივართ საქართველოდან. არა, მაგრამ საინტერესო პროცესი არის. უკრაინაში არ ვაპირებთ, ესე იგი, რაიმე პოზიციის დაკავებას. რაც შეეხება თავად იმ მოვლენებს, რაც მიმდინარეობს უკრაინაში, ძალიან სერიოზული ეტაპია ახლა, მოგეხსენებათ ახალ ხალხს ჩატარდა არჩევნები, რართულ ვითარებაში ჩატარდა არჩევნები, ვიცით, რართული გზა გამოიარა უკრაინამ, უკრაინელმა ხალხმა ბოლო ერთ წელს განმავლობაში, ძალიან კარგად ვიცით. ამიტომ მე პირველ რიგში მინდა წარმატება უსურვო ახალ პარლამენტს, ახალ მთავრობას, რომელსაც პარლამენტი დაამტკიცებს, და მინდა ვისურვო ყოველივე კარგი უკრაინელი ხალხისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა მხოლოდ ჩვენი რაღაც ზოგადად სოლიდარობის გამოხატულება, არამედ ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესი იმის თაობაზე, რომ უკრაინაში პროცესები წავიდეს ისე, როგორც ეს სურს უკრაინელ ხალხს და უკრაინამ და საქართველომ, საქართველომ და უკრაინამ, მოლდოვასთან ერთად ევროპულ დიდ ოჯახში დავიდოთ ვინა რაც შეიძლება მალე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნერვიულობენ ამ საკითხზე. კახი კალაძეს განაცხადა, რომ უკრაინის ხელისუფლებაში იმ ადამიანების ხილვა, რომლებიც ძალადობრივი რეჟიმის ავტორები იყვნენ, კიმნეული იქნება. დავით სერგეენკო ამბობს, რომ უკრაინაში სააკაშვილი შესაძლო დანიშნავ ქვეყანა შორის ურთიერთობას გაართულებს, მას აღარ დანიშნავენ, მაგრამ თქვენ როგორ ხედავთ ამ სიტუაციას? ზოგადად კიდევ ისე მინდა გავიმეორო, უმთავრესი თემა და უმთავრესი ინტერესი დღევანდელობის ჩვენი საქართველოს, ქართული სახელმწიფოსი უნდა იყოს, ჩემი აზრით, უკრაინის რაც შეიძლება სწრაფად გამოსვლა იმ კრიზისიდან, რომელშიც იმყოფება, და მისი ევროპული არჩევანის რეალიზება. როგორ მოახერხებენ ამას უკრაინელები, რა გზებით და რა საშუალებებით, რა ტიპის მთავრობით და ვის დანიშნულ მთავრობაში, ეს არის უკრაინელების გადასაწყვეტი. მე დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინის ხელისუფლება არ გადადგამს ისეთ ნაბიჯებს, რომელიც სხვა მხრივ გაართულებდა მის ურთიერთობას ევროპასთანაც და საქართველოსთანაც და სხვა კეთილგანწყობილ სახელმწიფოებთანაც, და მე დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ ვიხილავთ ისეთ ადამიანებს, რომლებზეც მიმდინარეობს სისხლისამართლებრივი დენა, გამოძიების პროცესიანი, ან იძებნებიან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ასეთი ჟესტი უკრაინის ხელისუფლების მხრიდან იქნებოდა ბილად, რომ ვთქვათ, მიუღებელი, და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე არ იქნება. რაც შეეხება თავის პრობლემა, თქვათ, ყოფილი ჩინოვნიკების ექსპორტი საქართველოდან უკრაინაში, რაც შეეხება სხვა ადამიანებს, რომლებიც წინა ხელისუფლებაში სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობენ, ის ადამიანები აგრძელებენ თავიანთ ცხოვრებას, და მე არ ვიცი, ზოგი შეიძლება უცხოეთში აღმოჩნდეს რაღაც თანამდებობაზე, ან ბიზნეს მოკიდოს ხელი, ან გავიდეს დრო და საქართველოში კვლავ ხალხმა ვინმე მხარი დაუჭიროს. ასე ერთ ხელის მოსვლით ყველას, ვთქვათ, კრიმინალად შერაცხვა, რა თქმა უნდა, არ არის, სწორედ არც არავინ აკეთებს ამას. ამიტომ ეს მათი გადასაწყვეტია, და ამასობაში, რა თქმა უნდა, მაინცდამაინც გავრცელებული პრაქტიკა უცხო ქვეყნებიდან მინისტრების მოწვევის არ არის მსოფლიოში. ჩვენ ვიცით, რომ არის ძალიან ბევრი სხვა გზა და საშუალება, თუ იმ სურს გამოცდილების გაზიარება, გამოცდილების მიღება. ჩვენ საქართველო ქართველები ძალიან ხშირად მივმართავთ ამ ხერხს,
და ძალიან ბევრი უცხოელი კონსულტანტი ყოფილა საქართველოში და დღესაც არიან საქართველოში, დღესაც ყველა მე შეხვედრა. Ну, а მოგწევთ ეს გადაწყვეტილება? Да, ეს არის საკონსულტაციო დონის შეხვედრები. А ესეთი натурализаციის გზით მინისტრების გამოძებნა ცოტა არის უჩვეულო ხერხია. Мы видим, так сказать, натурализации гзит, როდესაც კალათბურთის ეროვნულ გუნდში მოიწვევ ადამიანს და მოქალაქეობას მიანიჭებ. Так შეიძლება ქვეყნის მართვას ამას გარდა კომპეტენციისა და უნარჩვევებისა, რაც აუნდა მაღალი იყოს ამათ იმპერიის კომპეტენცია, კიდევ სხვა რამ ჭირდება. ამას ჭირდება არამხოლოდ ეს არ არის ერთ ცალხრივი, ეს უნდა იყოს ორხრივი მოქალაქეების ხელთან დამოკიდებულებაც. ამიტომ ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო და რისკიანი ექსპერიმენტია, რასაც ჩვენი კოლეგები უკრაინის ხელისუფლება ატარებს, მაგრამ მე მათ ხოლო წარმატებას ვუსურვებ. Თუ ვინმე დაინიშნება, არ ვიცი ბატონ კვიტაშვილზე არის საუბარი ხო, ჯანდაცვის მინისტრად, მე უკრაინელ ხალხს ვუსურვებ, რაც შეიძლება სწრაფად ნახონ გაუმჯობესება ჯანდაცვის სისტემაში. ამასობაში ბატონ კვიტაშვილს ვუსურვებ, რომ უკრაინაში მაინც იქნება მოახერხოს თავისი იდეების რეალიზება, ვინაიდან საქართველოში მინისტრობის დროს ამ დარგს მაინც და მაინც სიკეთე არ დატყობია. ამიტომ კიდევ მეორე ჩაილის მე მინდა გითხრათ, რომ ნინო ბურჯანაძე ითხოვს უკრაინასთან დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტას აი ამ პროცესის გამო. არა, მგონი ამას ასე არ უთხოვს, რაც მე ვნახე, რომ ითხოვს დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტას. ქალბატონო, მე რაც ვნახე ყოველ შემთხვევაში ბრძანებდა, რომ მე ხალხს აქვს მისი განცხადება, რომ დიპლომატიური ურთიერთობების შეწყვეტასაც კი ითხოვს ის უკრაინასთან მომწოდებული. რა შეხო, ანუ ქალბატონო ბრძანებს იმას, რომ თუ ესე იგი საქართველოს სახელმწიფოს მიერ ძებნილი ადამიანები დაინიშნებიან მთავრობაში, მაშინ გართულდებოდა, მეც ეს ვთქვი, რომ თუ ასე იქნება, რა თქმა უნდა იქნება სიტყვა. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ეს გართულება არ მოხდება. ამას ეს ამას არც უკრაინელები გააკეთებენ და არც საქართველოს მთავრობა დაუშვებს. ძალიან ბევრი სხვა თემაა, რომელიც საქართველოს და უკრაინას აკავშირებს და ამიტომ მსგავს პრობლემებს მე არ ველი, თუმცა ის ემოციური დამოკიდებულება იმ ადამიანების მხრიდან, ჩემი ჩათვლით, ვინც წლების განმავლობაში უყურებდა იმას, თუ ძინახელისუფლებაში შემავალი პირები რა თქვა წარმატებით ჭალებში ავითარებდნენ ამა თუ იმ დარგს, დამასობაში როგორ ასე ვთქვათ, ეგუებოდნენ იმ საშინელებებს, რაც იმ ხელისუფლების დროს ხდებოდა. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებისადმი ნდობის ხარისხი ჩემი პირადად დაბალია. უკრაინაში ძალიან უჭირთ, ამას ჩვენ ხედავთ. ამიტომ ეს მხოლოდ ქართველი სპეციალისტების მოწვევას არ ფიქრობენ, სხვა ქვეყნებში ეძებენ. მაგრამ კიდევ ემეორებ, მე იმედი მაქვს, დარწმუნებულიც ვარ, რომ ეს საკითხი არ მივა იმ ტიპის გართულებებამდე, რომ ქვეყნებს შორის ურთიერთობა დააზიანოს. А чехева имас ту амату импириз უკეთესი ვერავინ მოიძებნა ქვეყანაში. ამაზე ახლა ჩვენ არ ვართ ვასუზგებელი და ყველას მოუწოდებთ პოლიტიკოსებს. ხშირად ამბობენ ხოლმე, მიხელ სააკაშვილიც ამბობს და ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერებიც ხშირად წერენ ხოლმე სოციალურ ქსელებში და ისეც ამბობენ, რომ ძალიან ანერვიულებს საქართველოს დღევანდელ ხელისუფლების პროცესი, რომ უკრაინაში აფასებენ საქართველოს ყოფილი ხელისუფლების კვალიფიკაციას და მას იწვევენ მის წარმომადგენლებს სხვადასხვა თანამდებობებზე და აი ხელშეშლებიც არის ხოლმე ამ ხელისუფლების მხრიდან. მიხელ სააკაშვილმა მაგალითად მოიყვანა თქო ნიკა გილაურის შესაძლო დანიშნა უკრაინის ბიზნეს ომბუდსმენად და ის ადანაშაულებს საქართველოს ხელისუფლებას აი ამ პროცესის ხელშეშლაში. რომ ჩვენ სწორედ ის ხელისუფლება ვართ, რომელიც ვაღიარებთ ყველა სხვა ქვეყნის და ხელისუფლების სუვერენულ უფლებას მართონ თავენ ქვეყანა ისე როგორც წარმოუდგენიათ. ამიტომ საქართველოს მთავრობა დღევანდელი არასდროს არ ჩაერევა სხვის საქმეებში ამ დონეზე და არც ჩაერევა. რაც შეეხება თავად ამ გუნდის წარმომადგენლების მიერ გამოწვეულ აჟიოტაჟს იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი კიევში ხშირად არიან და იქ მათ რაღაც ჭკუასაც ეკითხებიან, უკასაგებია ეს არის იმ გუნდის გააფთრებული მცდელობა, რომელმაც განიცადა სრული კრახი და გაკოტრდა პოლიტიკურად საკუთარ სამშობლოში და ახლა ცდილობენ რაიმე ფორმით სადმე თვითრეალიზებას, რეაბილიტაციას, რაღაცა გარკვეულ ჩაბღაუჭებას თემებზე. მათ იწვევენ საზღვარგარეთ და ეს არ მიანიშნებს მათ კვალიფიკაციაზე? ეცით კვალიფიკაციაზე. რეფორმატორობაზე. ყველაზე დიდი უბედურეობა ქვეყანაში, საკმაოდ მაღალი, ყველაზე დიდი უბედურეობები სხვა ქვეყნებშიც და საქართველოსშიც ძალიან კვალიფიციური ადამიანების ჩადენილია ხოლმე. არაკვალიფიციური და უნარო ადამიანები ვერც კარგს აკეთებენ და ვერც უცს. ამიტომ მე არ შევდივარ იმის განსჯაში, ვინ არის მაღალი კვალიფიკაციის თუ არა. მაგალითად არის ბევრი ყოფილი მინისტრი, რომელიც სწორედ ესე იგი იყო უნარიანი იმისა, რომ შეექმნა ეს რეპრესიული სისტემა, რაც შექმნა. Ну, наверное, фикрепсо ეს მარტივი ამბავი, აი დაждები მინისტრის კამზე და ეგრევე შეძლებ იმ უბედურეობის ორგანიზებას, რაც მათ ჩაიდინეს. ამიტომ მათ უნარებში მე ეჭვი არასდროს შემპარვია.
არც კვალიფიკაციაში, პარლამენტშიც მე არაერთხელ მითხრობს და დღესაც ვადასტურებ, უმცირესობის წარმომადგენლებში არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც კონკრეტულ დარგებში, კონკრეტულ მიმართულებებში აქვს ცოდნა, გამოცდილება და დაგროვილი აქვს გარკვეული უნარჩვევები. მაგრამ მე რას ახმარ ამას და როგორ ახმარ ამას და დღესაც ესე იგი სწორედ ამ საკითხებით სპეკულირება, რომ აი ჩვენ წავალთ და სხვა ქვეყანაში რაღაცა თანამდებობების დაკავებით განახებს თქვენ აქ ვიღაცებს ქართველებო, რომ ჩვენ მაგრები ვართ და მე იქიდან შემოვტრიალებით, ან იქ მივიღებთ ლეგიტიმაციას, ან იქ გავირეცხებით თუ აქ ვიყავით ჩართული რაღაც უბედურებებში. მაგრამ მე მინდა გქონდეს ასეთი დამოკიდებულება და დავაკვირდოთ ეს ჩვენს ქვეყანაში. მათი რას ნიშნავს? ესე იგი 80,000 კაციის, 8,000-ის, 80-ის, 8-ის, 7-ის, 2-ის და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ დაახლოებით რამდენი ათეულის მაქსიმუმი. წინა ბოლო ადგილობრივ არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობამ მიიღო 20%-ამდე, ხო? ხმების. საკმაოდ ბევრი ხმა. აქ არიან ადამიანები, რომლებიც ხმას აძლევენ ნაციონალურ მოძრაობას, ან გუშინ ეკავათ რაიმე თანამდებობა სადმე. ნაციონალურ მოძრაობის დროს გაკეთდა რაღაცები ამ ქვეყანაში, კი გზის დაგება ისწავლეს, თუმცა ამ გზის დაგებული გზიდან ფულის მოპარვაც კარგად ისწავლეს. ესე იგი, კვადრატ კურნულ სამყაროსთან შებრძოლება და მათი ნეიტრალება, ეს ისწავლეს. ამასობაში თავად ქურდება დაჯდომა და ქვეყნის მართვა არაფორმალურად ასევე ისწავლეს. როგორც ჩანს უკრაინაში ეს არ შეიძლება და ამიტომ მე უკრაინაში ძალიან რთული ვითარებაა კიდე გეუბნებით და თუ ისინი ცდილობენ ვინმე შეარჩიონ ისეთი, ვინც რეფორმების გამოცდილებას გაუზიარებს, მე მესმის უკრაინელებს. თავარისა როგორ და კარგად შეარჩევენ მათ. ჩვენ ხელისუფლებაში მომოვედით რამოდენიმე მიმართულებით მინისტრის მოადგილეების დონეზე წინა ხელისუფლების წარმომადგენლებით დარჩნენ, იმიტომ რომ იცოდნენ ეს საქმე და აქ ჰქონდა ეჭვი მის თაობაზე, რომ მათ ჰქონდათ რამე ცუდი ჩადენილი. ამიტომ ყველა ასე ისტერიკის საფუძველი არ გვაქვს. მე იმას არ ვაუბრო, თუ მოვლენები არასწორად განვითარდა და ქვეყნებს შორის ურთიერთობა შეეხო, ეს იქნება ცუდი. ეს არ უნდა დავუშვათ, ექნება მცდელობა იმ ადამიანებს, რომლებიც ყველაფრის გზით და საშუალებით ცდილობენ საკუთარი თავის გადარჩენას თუ რეაბილიტაციას, არ გამორიცხავ მათი მხრიდან თავიანთი მეგობრების და სხვა ნაცნობების წრეების ამ გააქტიურების რაღაცეების კეთებას. მაგრამ კიდევ მეორე, პირველ რიგში უკრაინის ხელისუფლებას დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად ესმის მნიშვნელობა იმისა, რომ საქართველოსთან ურთიერთობა ქვეყანასთან, ხალხთან, ლაპარაკობ ჩემთან ან პრემიერ-მინისტრთან ან ვინმესთან, არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მეორე, თუ კი ვინმე წინა ხელისუფლების დროს რაიმე თანამდებობას იკავებდა, ეს ეგრევე არ ნიშნავს, რომ მისადმი კეთილგანწყობა ან ვინმეს აღიარება, რომ თურმე კარგი კვლევა ქონია რამე სფეროში ან რაღაცაში გამომადგენლად რჩევლად ან სხვა თანამდებობაზე, ეს არ ნიშნავს უკრაინის მხრიდან ქართველების ღალატს თუ საქართველოს ღალატს, მაგრამ არის ზღვარი. ეს ზღვარი გადის ჩემი აზრით იქ, სადაც გადის კანონიერების და უკანონობის ზღვარი. მე თუ ვინმე მომწონს და არ მომწონს, ეს არ არის სწორი კატეგორია, რომ აღგავ თქვენს გითხრათ, ვინაც არ მომწონთ. მაგრამ სისხლის სამართლის დევნა თუ მიმდინარეობს ადამიანებზე, თუ ძებნაა გამოცხადებული და მას ვინმე შეიფარებს იმ დონეზე, რომ თავრობაში დანიშნავს, ეს რა თქმა უნდა უკვე ის ზღვარია, რომელსაც დარწმუნებული ვარ უკრაინა არ გადალახავს და აქამდე არ მივა საქმე. კარგი, ვლადიმერ კვიტაშვილზე მე მგონი არ არის ეს სამართლებრივი დევნა, არც ეკას ღულაძეზე ჯერჯერობით, აი ეს ორი ინფორმაცია არის მეტნაკლებად დადასტურებული. გადავიდეთ სხვა თემებზე და რა თქმა უნდა მოსმენების შესახებ კანონპროექტი, რომელმაც ძალიან დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია, თქვენს ფრაზას გამოვიყენებ, თქვენ ძანეთ, რომ ამ კანონპროექტის გამო მუშეველეწებით ერთმანეთს, მაგრამ ინახავ შეელეწეთ ერთმანეთს უმრავლესობის შიგნით და თქვენ თვითონ ძანეთ გამოსვლისას, პარლამენტში გამოსვლისას, რომ მოსმენების შესახებ კანონმა და ამ კანონზე მსჯელობამ ძალიან ბევრი პრობლემა გამოავლინა. რა პრობლემები გამოავლინა ამ კანონპროექტზე მსჯელობამ? თქვენ გითხართ მოკლედ პირველ რიგში და მე დაგისვათ სიღრმისეულ შეკითხვა. კი ბატონო. მე მინდა რომ ვისაუბროთ არამხოლოდ პრობლემებზე, არამედ კარგ გამბებზე, სადაც ამ შეიძლება გამოვიდეს. კარგი გამბები თუ იყო, ესეც გითხარით. და იყო, ჯერ წარევჭამოთ თუ ჯერ ტკბილი. კა ჯერ წარევჭამოთ მაშინ. რა პრობლემები გამოვლინდა? პრობლემები გამოვლინდა ის, რომ ჩვენ ჯერ კიდევ სიღრმისეული რეფორმების კატარების ნაცვლად ხშირად დაკავებული ვართ ძალიან კონკრეტული
მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც კონკრეტული, ასე თუ ისე იზოლირებული საკითხების მოგვარებით და ამ გზით სიარულით გვინდა წარმატების მიღწევა. მე მგონია, რომ ამ თვალსაზრისით, რაც გამოვლინდა ახლა, იყო ასეთი ძალიან ზედაპირული დამოკიდებულება ხშირად, როდესაც დისკუსიაში მონაწილე მხარეები ორივე მხრიდან იყვნენ ესე დაყოფილი. შენ საქმისთვის სიძლიერის მომხრეები და შენ საქმისთვის დასუსტების მომხრენი. ორივე მხარემ ამ დებატებში ჩართულმა ხელი შეუწყო საკითხის ასე ზედაპირულად წარმოჩენას, რაც რა თქმა უნდა არასწორია და გამოვლინდა ის, რომ ამ დებატების დროს ჩვენ ჯერ კიდევ გვიჭირს ხოლმე საკითხის არში ჩასვლა და უფრო მარტივი გონია, რომ თუ მივიმეს მივაკეთებთ რამე იარლიკებს, ესაა გამოსავალი. სინამდვილეში აქ საქმე ქონდა ჩვენ ძალიან რთულ თემასთან, რომელთან დაკავშირებითაც დებატები და მუშაობა წელიწადზე მეტია მიმდინარეობს. მე სულ იმას ვიმეორებ და დღესაც მინდა გავიმეორო, რომ ამ კონკრეტულ საკითხში, ძალიან მნიშვნელოვან საკითხში, მაგრამ მაინც ერთ კონკრეტულ საკითხში შეთანხმების ვერ მიღწევამ არ უნდა დაგვავიწყოს ის, რომ დღემდე ამავე მიმართულებით, ამავე კანონებში და ბევრ სხვა კანონში ჩვენ მოახერხეთ უპრეცედენტოდ მნიშვნელოვანი გარღვევების შეტანა და ცვლილების შეტანა, რომელმაც უკანონო მოსმენების შესაძლებლობა ძალიან მნიშვნელოვნად შეზღუდა. იმიტომ რომ ჩამოყალიბდა ძალიან კაფიო ჩარჩოები, რომელ დანაშაულთან დაკავშირებით როგორ უნდა მოიქცეს ესა თუ ის უწყება, რომ როგორ უნდა იყოს უზრუნველყოფილი უფლებები სხვადასხვა მხარეების ამ პროცესში, როგორ უნდა მოხდეს ის, რომ ის ინფორმაცია, რომელიც სხვა შემთხვევაში არქივებად ინახებოდა სხვადასხვა უწყებებში, აღარ მოხდეს მათი დაარქივება და უნდა მოხდეს მათი განადგურება, რომ არ იყოს გასაგებია, რომელიც ძალიან მტკივნეულია და წარმომადგენლებიც საუბრობდნენ ხოლმე ამ სტუდიაში წინა გადაცემებში, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან პრინციპული საკითხია, დარჩება თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსმენის გასაღები და ეს ნიშნავს ჩვენ ვიტყვით უარს წარსულის მემკვიდრეობაზე და წავალთ წინთულ დავრჩებით ისევ წარსულში და გამოვიყენებთ იმ უკანონო მეთოდებს, რასაც უკანონო და უსაფრთხო წარსულში დარჩენასთან და ამასთან დაკავშირებით მაშინ მე ასე ვიტყოდი. ჩვენ გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯი წარსულიდან გამოსასვლელად, მაგრამ ჯერ კიდე არავათ მისული იქ, სადაც არის ევროპა. ამიტომ ის, ვინც ჩემი ჩათვლით, ვინც თვლიდა, რომ ამ შემთხვევაში გაცილებით მყარი და ძელი ნაბიჯის გადადგმა შეიძლებოდა და ეს ვერ მოხერხდა ამ ეტაპზე, არ უნდა გაგვიჩნდეს განცდა, რომ დავრჩით წარსულში. არა, წარსულში არ დავრჩენილად. გადავდგით ნაბიჯი, მაგრამ ეს ნაბიჯი არის ჩემი აზრით ნახევარი ნაბიჯი იმისთვის, რომ ბოლომდე და საბოლოოდ ევროპულ სისტემამდე მივიდეთ. ეხლა გადასაბჭოა შემდეგი ნაბიჯი. თქვენ შემდეგი არ გაამწაოთ ვითარება, ბოდიში რომ გაწყვეტილებთ და არ მიცეთ კაფეო შეფასებები, არა, თქვენ რომ ასე ვფიქრობ. ეს გასაკეთებელი. ხო, როგორ გითხრათ, ახლა რა რაღაცას ვთილოთ. რა თქმა უნდა, რატომ უნდა გავამწვავო, როცა პირიქით, კი არა, გავამწვავოთ, უნდა მოვაგვარო. არასამთავრობო სექტორის და დიდი ბოდიში თქვენი თანაგუნდელების შეფასებაც კანონ პროექტის განხილვის დროს იყო ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა დარჩეს ისევ მოსმენების გასაღები იმისათვის, რომ მან განახორციელოს უკანონო მოსმენები. თქვენი გუნდის წევრებიც ამბობდნენ ამას, ხო? ანუ არ უნდა დარჩეს, რომ ეს პრობლემა მოვარდეს. მას უნდა იმისათვის, რომ ბოროტად გამოიყენოს იდეაში, მაინც ასეა, რომ ბოროტად გამოიყენოს ეს უკანონო მოსმენების შესაძლებლობა. თქვენ ხართ იმ გუნდში, რომელსაც მე ერთის მხრივ ადანაშაულებთ იმაში, რომ მათ უნდა გამოიყენონ უკანონო მოსმენები ადამიანების წინააღმდეგ. ეს არ არის ძალიან პრინციპული საკითხი. ძალიან პრინციპული ეროსული და ძალიან პრიმიტიულად ვაღებთ. არა, მაგრამ ეს ხო ძალიან ადანაშაულებ ვინმე სამეში, ეხლა ეს ნიშნავს იმას, რომ მე ვადანაშაულებ ვინმე სამეში. მე არ ვადანაშაულებ, მე ვსაყვედურობ. ძალიან დიდი სხვაობა ამ ორ ტერმინ შორის. თქვენ გინებავთ მოგვარებაზე დამაბრალეს ცხოვრების საკითხების და რა გინებავთ? ისე სხვა შორის პოლიტიკოსების დანიშნულება მოაგვარო. რა თქმა უნდა, მაგრამ და არა უბრალოდ ესე იგი ესე ეს პრობლემა, ეს პრობლემა, ეს პრობლემა, ესე წამოვა. ეს არსებითი საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ფუნდამენტური რა თქმა უნდა, როგორ გითხრათ, ესე იგი ესე იგი იყო საუბარი რაზე, რომ აი ეს ჭიქა, ანუ მოსვენების სისტემა არ უნდა იყოს აი ამასთან შინაგან საქმისთვის გარკვეულ სისტემასთან და უწყებასთან ასე ახლო შეხებაში. ეს იყო თლიანად მათ ექსკლუზიურ დაქვემდებარებაში დღემდე. თლიანად.
კაცი შვილი ვერცხლ შეყოფდა და ვერცხლ შეყოფდა და ასე შემდეგ. რასაც უნდა თიმას გააკეთებინ. ეს იყო ანომერობეშვილი საწყობილი სისტემა. ეხლა მოედით ჩვენ დაიწყო ეს პროცესი აღარ გავაგრძელებ, ხო? ის არქივები, განადგურება, ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გახორციელდა და ასე შემდეგ. ეხლა დაიწყო საკითხი, რომ ვინაიდან ეს ასე ხდებოდა და ვინაიდან ევროპული სახელმწიფოები ამ კონკრეტულ საკითხში წავიდნენ იქეთ, რომ ეს სისტემა ტექნიკური აღჭურვილობა გადაიტანეს მობილურ ოპერატორებთან უმეტესობამ და შეახსაჩამის რომ შესაძლოა ჭირდება მოსმენა, რაშובה, ვიდის მოსამართლესთან იღებს ნებართვას, ეს ქალი მიაქვს რაღაც სხვა უცხებაში, რომ უცხო რომ ჩაურთოს მოსმენაზე. მოდი ეს გავაკეთოთ. აქ გაჩნდა წინააღმდეგობა სხვადასხვანაირი. ეხლა დეტალებში არ შევალ, იქ იყო სრულად მიუღებელი არგუმენტები, რომ თითქოს უცხოელების მონაწილეობის დაფუძნებული კომპანიებს ეს როგორ ვამბობთ, დაარო ვამბობთ. ფონდ რესპუბლიკაში ცალკე კანონპროექტი გაიქონა. ნახევარი წუთი მოძრაობა. ესე იგი, ეს რომ გადავიტანოთ სხვა სხვაგან. მობილურები ოპერატორებთან, მარეგულებელ კომისიაში, სასამართლოში, მასთან პერსონალურ დაცვის ინსპექტორთან და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში არც ერთი ეს ვერსია არ იქნა გაზიარებული და მოხდა რა, რომ ეს სისტემა აი ესე დაახლოებით ნახევრად გამოვიდა იმ დაქვემდებარებიდან, რაც იყო ექსკლუზიურ დაქვემდებარებაში და მოხდა ასე, რომ ეხლა ამ წუთში ეს სისტემა დაახლოებით ორმაგ დაქვემდებარებაშია. ბოროტ მოქმედს შინაარსი საქმეთა სამინისტროში დიახ შეუძლია ბოროტად გამოიყენოს ეს მექანიზმი. შეუძლია. თუმცა ასეთი ბოროტ მოქმედებისგან ჩვენ სხვა უცხოებშიც არ ვიყავით დაზღვეული, მაგრამ მე ჯერო და ახლაც ჯერა რომ სხვაგან უფრო დაზღვეულია. და რა იმიტომ? თქვენ დღეს არ არის ბესელია ფოფხაძე სესეშულის კანონპროექტს პრაქტიკულად. აი რატომ? რატომ ძალიან დიდი ბოდიში რა დამაცადეთ, როგორ ვამართლებ? მე გეუბნებით რომ მე მინდოდა ეს. მე თვლიდი რომ ეს იყო სწორი. მაგრამ ახლა მინდა აღიხსნათ ახლა ეს რო გაკეთდა, რაც გაკეთდა. აი ვიცი ქვეყანაგან დაიქცა. ამის გამო განა შეველეწოთ მე და თქვენ ერთმანეთს და მე და ბესელია და მე და მარგველაშვილი და მარგველაშვილი და ღარიბაშვილი. არამედ დავინახოთ სადღა და გადავაგროთ შემდეგი სწორი ნაბიჯი. ამიტომ რას ისევ ვამართლებ? მე ვამართლებ თუ შეიძლება დამაცადოთ მაშინ. კარგი დგას. მე ვამართლებ იმას, რომ ის გულწრფელი სურვილი რომ ეს გადასულიყო სხვაგან და ბოლომდე გამორიცხულიყო ეს პრობლემა, იყოს სწორი. ამასობაში დღეს სამივიღეთ. ნაწილობრივ გამოვიდა ექსკლუზიური დაქვემდებარებიდან. გაჩნდა მასზე ზემოქმედების მექანიზმები, კონტროლის და მონიტორინგის მექანიზმები, რომელიც არის გამოსაყენებელი და აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ და ამ ვითარებაში, ახლა ამ რეალობაში, ვართ. აქ ჩემი პოზიცია იყო შემდეგი. აა ასე არ გამოვიდა მეგობრებო. მაშინ მოდი შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ სადაცაა საუბარი. ეს გავაუმჯობესოთ. ეს შინაგან საქმეთა სამინისტროში გავაკეთოთ ისეთი რაღაცეები, რომელიც ამ პრობლემას მნიშვნელოვნად შეამცირებს. როგორი რაღაცეები? მაგალითად ისეთი, როგორიცა პოლონეთში. რომ აი ჩვენ CSKO-ს რო ვქნით და კომისიებში რო შეყავს ერთმანეთის მაკონტროლებელი ხალხი რო ერთმანეთს არ მოუპაროთ ხმები და ასე შემდეგ პარტიები. პოლონეთში ამას აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ანუ უნდა ის უნდა გახდეს სამოქალაქო სტრუქტურა. ეს არის და გამოიყოს დაზვერვა და კონსერვა და ყველა შემთხვევაში იდგა დღესასწაულში. ეს ყველა შემთხვევაში იდგა დღესასწაულში, იმიტომ რომ კოალიციას ეს დანაპირები აქვს ხალხისთვის მიცემული. მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო, ხანამის გამო, ხანამის გამო აღმოცენება შეიძლება. და რაღაც ანუ ეს საკითხი, ამასაც გახსენებენ ხოლმე თქვენი ოპონენტები. კოალიციამ ძალიან ბევრი რამ გააჭირა კოჰაბიტაციის პროცესში. მე იყო ადგილობრივი არჩევნების ეპოპეა და ასოციაციების ხელშეკრულება და ასე შემდეგ. დღევანდელი მდგომარეობით მე ეს განაცხადე პარლამენტში და ვამბობ ახლაც. და ჩემ კოლეგებს ცოტა არ იყოს ვერ გავიგე რა უნდათ რომ ეს მეუბნებოდნენ რომ ჯერ შიგნით გაგვეხილა ეს ამბავიო. ერთი წელი ვიხილავდით ოპოზიციაში ყოფნისა საარჩევნოებამდე იმ პროექტს, რაც გავიტანე შემდგომ ძინა საარჩევნო კამპანიის დროს როგორც პროექტი. და უამრავჭერდა ისო ეს საკითხი შიგნითაც. მე პირადად ორი თვისი წერილობითაც მომართე პოლიცაბჭო ზუსტად ამ თემაზე. ასე რომ ეს საკითხი დგას და მაგა მე მიმართე არ მე ჩემს ზოლაპარაკობთ რომ ძალიან ბევრი საუბრობს ამაზე. ესე იგი რა არის საჭირო? ის რაც ჩვენ გქონდა ისედაც თეორიულად ნათქვამი თუ დაპირებული, ეს არის ახლა გასაკეთებელი. იმისთვის რომ მოსვენებას რეალური არის გასაკეთება, ბატონ დავით მე ბოდიში რომ გაწყოთ, მაგრამ უნდა ჩაგიკითხოთ აუცილებლად. ხედვებში იკვეთება პრინციპული სხვაობები და თქვენი პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას თქვენ გაუსვით ამას ხაზი პრინციპში შეამჩნიეთ და აღნიშნეთ თუნდაც პრემიერ-მინისტრის განცხადება. ის ამბობს, რომ ძლიერი შინაგან საქმეთა სამინისტრო
უდრის ძლიერ სახელმწიფოს და ძლიერი უშიშროება თუ სწორად მახსოვს ესე თქვა, უდრის ძლიერ სახელმწიფოს. თქვენ არ ეთანხმებით ამ მოსაზრებას? ანუ საქმე მიდის თითქოს და ფუნდამენტურ აზრთა სხვადასხვაობამდე და არა იმაზე, რომ არა იქამდე, რომ რაღაცა ზოგად საკითხებზე ვერ შეთანხმდით, ძალიან უმნიშვნელო საკითხებზე. თქვენ დღეს ოპტიმისტურად ხართ განწყობილი, რომ აი შეცვლით ამ სისტემას. თუმცა მოსმენების კანონპროექტმა იქნებ ისიც დაგვანახა, რომ თქვენ ვერ შეცვლით ამ სისტემას, რესპუბლიკელებს გულისხმობ და პირადად თქვენ. მოსმენების კანონპროექტის ეპოპეა, თუ ვინმე სამე დაანახა, ვისაც გამოცდილი თვალი აქვს პოლიტიკური პროცესების და მათ შორის მიმდინარე პროცესების, დაანახა ის, რომ ეს ყველაფერი არის გარდაუვალი. რასაც მეც მოგახსენეთ და რასაც კოალიცია დაპირდა ამორჩევას. ეს ყველაფერი არის გარდაუვალი და პრემიერ-მინისტრის განცხადება ძლიერი პოლიციის შესახებ და ძლიერი სპეცსამსახურების შესახებ, ეს მან განაცხადა საპატრულო პოლიციის ინტერესთან თუ საზეიმო ღონისძიებაზე. მე დარწმუნებული ვარ, პრემიერ-მინისტრი ხვალ რომ მიბრძანდეს, თქვა თავიცი, ბიზნეს ასოციაციის შეხვედრაზე, იქ გაიმეორებს ისეთივე გულწრფელობით იმავე სიტყვებს, რომ ძლიერი ბიზნესი, ეს არის ძლიერი სახელმწიფოს წინაპირობა და ასე შემდეგ. ეს იყო არამის ხედვა, არამედ რევერანსი და რაღაცა კონკრეტული უწყების თანამშრომლების მიმართ. პრემიერ-მინისტრს ასეთი ფრაზები უთქვამს ძალიან ბევრი მიმართულებით დღემდე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სრულად თანამოაზრე ვართ ყველა საკითხში. პრემიერ-მინისტრი მოიხსენებათ, მანამდე ერთი წელი მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, მე მანამდე მუშაობდი არასამთავრობო სექტორში ძალიან ბევრი წელი. ჩვენ ყველანი ადამიანები, ნუ გვექნება ნურავის ობიექტურობაზე და ესე იგი ჭეშმარიტობაზე წვლომის პრეტენზია. ჩვენ ყველანი ცხოვრებას უყურებთ იმ ფანჯრიდან, რომელი ფანჯრიდანაც უყურებთ. თქვენ ჟურნალისტიდან, მე ახლავე პარლამენტიდან, პრემიერ-მინისტრმა ძალიან დიდი ხანი იმუშავა იქ და უყურა, იქ დაიწყო პრაქტიკულად სახელმწიფო სამსახური. ამიტომ სრულიად ბუნებრივია, რომ ამ კონკრეტულ საკითხში ტემპებთან დაკავშირებით რა უფრო სწრაფად მოხდეს, რა უფრო ნელა, რა უფრო პრიორიტეტულია, იყოს გარკვეული ასთა სხვადასხვაობა და ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენ გვინდა. მთავარია, რომ ჩვენ ეს ყველაფერი მოვაქციოთ კონსტიტუციის ჩარჩოებში და წინსვლა მოახერხოთ, იმიტომ რომ პარლამენტი და მთავრობა, როდესაც არის ყოველთვის ერთ აზრზე, მაშინ აზრს კარგავს თავად პარლამენტობა და მთავრობა ყოფნა. საქართველოში იწყება ის პროცესი. პარლამენტში ნიშნით უმრავლესობაში არის კიდევ განსხვავებული აზრები. დიახ, აიღეთ ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყანა. აიღეთ ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნის უმრავლესობა. აიღეთ ნებისმიერი 10 ზელიზედ კენჭისყრა. და მანახეთ, კი ბატონო, როგორი იყო იქნები. ძალიან მნიშვნელოვანია ქართველო ამ ყველაფრის დანახვაც, იმიტომ რომ არის ასთა სხვადასხვაობა კოალიციაში. არის. აბა ორი პროექტი საერთოდ იქნებოდა თუ ასთა სხვადასხვაობა არ არის. არის ეს კატასტროფა და კოალიციის დაშლა. არ არის. მე ამას ვეუბნები კოალიციის მტრებსაც, კოალიციის მოყვრებსაც, რესპუბლიკელების მტრებსაც, რესპუბლიკელების მოყვრებსაც. არ არის ეს დაშლა, არ არის ეს კატასტროფა. ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც თავისუფალ დემოკრატებმა გადადგეს ის ნაბიჯი, რაც გადადგეს. მე მესმის, რომ არის საკმაოდ ცხელი სიტუაცია და მოლოდინი იმისა და სპეკულაცია, რომ ეს ასე მოხდება. დიახ, მე მესმის, რომ არის განცდა იმის თაობაზე, რომ რესპუბლიკურ პარტიას ძალიან ბევრ თემაზე, ძალიან ბევრი წლის განმავლობაში გამოთქმული აქვს თავისი პოზიციები. ამასობაში არის პოლიტიკური პარტია, რომელიც შედარებით ახალია, ახალ პროცესშია, იწევს დამკვიდრებას და ყველაფერში ჩვენი პოზიციები ერთმანეთს არ ემთხვევა. ქართულოცნებას გულისხმობ. მაგრამ კოალიცია ზუსტად ეს არის. და კოალიციაში, რა თქმა უნდა, მე ვისურვებდი, რომ გქონოდა დღემდეც უფრო აქტიური და უფრო მწყობრი პოლიტიკა ძალიან ბევრი მიმართულებით ფუნდამენტური რეფორმების, თვითმმართველობის ეპოპეა გაიხსენეთ შარშანამ დროს. შარშანამ დროს ამ ასეთივე თემებზე იყო სერიოზული ასთა სხვადასხვაობა. თვითმმართველობის კოდექსთან დაკავშირებით. თუ გაიხსენებთ, რომ სწორედ ასე რო რაღაცები რაღაცებს ანგრევენ, უნდათ რაღაცა სეპარატისტებს შეუწყონ ხელი, ასეთი ამბები პირდაპირ არჩევნების მერების როგორ შეიძლება და განგებლების, იყო ძალიან ბევრი ასეთი ამბები. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ შევდივართ იმ ფაზაში, როდესაც კოალიციამ ძალიან ბევრი რამ ნათელი უნდა გახადოს. არამხოლოდ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, არამედ იმ 4-წლიანი პერსპექტივით, რომელიც ხალხმა ჩვენ მოგცა. ამ 4-წლიან 2 წელი რო ნათელი კონკრეტულად გადაწყვეტილებები თუ თქვენი შიდა ურთიერთობები უნდა იყოს? ჩვენი შიდა ურთიერთობები არის ახლა იმეთ პროექტობა სერიალების დაკავებას თუ არა? არა, ეს ძალიან საინტერესო თემაა, რა თქმა უნდა, მოსახლეობას აინტერესებს ხოლმე ხშირად უფრო მეტად ვიდრე საკითხის არსი. მე ესეთი შთაბეჭდილება სანამ ასე იქნება, მე ჩემი მაშინ ასე კითხავთ, ის
ფორმა, რომელიც გამოყენებული იქნა აი მოსმენების შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. ანუ 100 სხვადასხვაობა, ორი კანონპროექტი, საბოლოოდ გამოიმარჯვა ერთმა და დარჩით ისევ მეგობრებად, გამოიმარჯვა მეგობრობამ. ანუ ეს იქნება გამოიმარჯვა კოალიციამ, ხო ბატონო? მე დავაზრე და უტრირება გავაკეთე ბატონო დავით. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ სამომავლოდაც აი ამ ფორმატის ურთიერთობებზე შეიძლება ჩამოყალიბდეთ, თუ ეს იყო რაღაცა ერთი გამონაკლისის შემთხვევა, როდესაც საქმე ეხებოდა ძალიან ფუნდამენტურ საკითხებს. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც კოალიციის შიგნით ასთა სხვადასხვაობა იყო, არც ის შემთხვევა იყო, როდესაც კოალიციის წევრების თუ ფრაქციის მიერ ინიცირებული კანონპროექტი ჩავარდა პარლამენტში, არ იყო პირველი. ეს იყო ძალიან რეზონანსული შემთხვევა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დიდი ხანი ადევნებდა ამას თვალს და ასე ვთქვათ, ტემპერატურა ძალიან მაღლა იყო აწეული. თავად საკითხიც იყო მნიშვნელოვანი და პრინციპული, დიახეს ყველაფერი ასე იყო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც იქნება ასეთი შემთხვევები. მე ვისურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლეს შემთხვევაში ჩვენ გვექნება ერთიანი პოზიციები, მაგრამ შეიძლება აღმოჩნდეს თემები და საკითხები, რომელზეც გვექნება განსხვავებული პოზიციები. ეს გარდაუვალი ამბავია და განსხვავებული ექნება მთავრობასა და პარლამენტს. განსხვავებული ექნება პარლამენტში არსებულ სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს. განსხვავებული, მაგალითად, თავისუფალი დემოკრატები, რომელიც ახლა არ არიან უმრავლესობაში, რაღაც საკითხებში ალბათ მხარს დაუჭერენ იმ კანონპროექტებს, რომელიც უმრავლესობის მიერ არის ინიცირებული. ანუ ეს პროცესი გაგრძელდება. მთავარია ჩვენ ერთ რამეს შევეგუოთ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებებს რომ მივიღოთ, ეს გადაწყვეტილებები უნდა ახსრულდეს. მაგალითად, ვეტოსთან დაკავშირებით ეს გავარკვევით სპეკულაციები. რატომ არ მიიღეთ მონაწილეობა ვეტოს დაძლევაში, თუ თქვენ თვლით, რომ ეს კანონი, რომელიც ახლა მიიღო პარლამენტმა, ჯობდა იმას, რაც აქამდე გვქონდა, ხო? მაინც წინ სვლა, მართალია საუკეთესო ვარიანტი ვერ მივიღეთ. როდესაც ორი კანონპროექტი იყო და მე ამას უჭერდი ხარს, ბუნებრივი ამისთვის ხარ აღარ დამჭერია. არა, ეს ხო ბოლოს ვეტო კვირას. ბოლოს მე აი ბოლოს რაც მიიღო პარლამენტმა. მე მიიღეთ მონაწილეობა ვეტოს დაძლევაში. მე მას ხელი მოვაწერე, გადაწყვეტილება, ჩემი ხელმოწერით გაიგზავნა ის პრეზიდენტთან, ანუ მე მას ვამცნე პარლამენტის გადაწყვეტილება. ის რაც მე მევალებოდა. მე არჩევანს ვაკეთებ, როცა ხმის მიცემაა. იმისი კი მე არჩევანს არ ვაკეთებ. ის ხო კენჭისყრის დროს. კენჭისყრის დროს. როგორც ვიცი, მონაწილეობა კენჭისყრაში. ა მე არ მოვიდა მონაწილეობა ამ კენჭისყრაში, ზოგმა წინააღმდეგ იმისცა ამ ხმას, ზოგი არ იყო დარბაში უკვე ვეტოს გაძლევის დროს, ანუ დღეს არ იმყოფებოდა. პარლამენტში რესპუბლიკელების მხრიდან აქ ჩვენ აფეა დაგემალია, რომ დიახ წინააღმდეგ ვიყავით ამ კანონპროექტის. როცა ხარ წინააღმდეგ, ბუნებრივია მას არაძლევ ხმას მომხრეს. მე ამ კანონპროექტების მესამედ განხილვის დროს, იქ 4 კანონპროექტი იყო პაკეტში. მესამედ განხილვის დროს მეოთხე კანონპროექტს, მესამე მოსმენით რომ ვიხილავდით, მეოთხე კანონპროექტს მე სიმბოლურად მივეცი ხმა, მესამე მოსმენს უბოლოში, იმის დასადასტურებლად, რაც მე განვაცხადე, რაც მე განვაცხადე იმ ტრიბუნიდან, რომ ამ კონკრეტულ საკითხში ჩვენ უმრავლესობას გველის წინ ძალიან მნიშვნელოვანი თემები და მე დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლესობა ხარს დაუჭერს თავის თავს, მე კი არ დამჭერს ხარს. იმ რეფორმების თაობაზე, რაც საჭიროა შენაც საქმეთა სამინისტროში, იმ ყაიდის სამინისტროს ჩამოსაყალიბებლად, რაც ევროპაშია და ევროპაში გასამხედროებული შენაც საქმეთა სამინისტროები არ ხდება. ევროპაში არ ხდება შენაც საქმეთა სამინისტროები, რომელიც ვებგვერდის დასახელება არის Police G, ანუ თვითგანცდა არის, რომ არის პოლიცია. ეს უნდა ჩვენ შევცვალოთ. ეს არის ვანომერაბიშვილის შექმნილი სისტემა, რომლის შეცვლა სჭირდება არა მხოლოდ უკეთესი წინახაზი და ხელმძღვანელები, არამედ სისტემური ცვლილებები. კი დაკითხავთ, თანამოაზრეები ყავთ უმრავლესობაში ამ საკითხში და თქვენ თვლით, რომ ისინი დაგთანხმდებიან ამის გაკეთებაზე? ისინი მე არ უნდა დამეთანხმონ, მე ასე არ ვაყენებ საკითხს. უმრავლესობა აპირებს ამ საკითხს. მე მათ მეთანხმები იმაში, რასაც ჩვენ უკვე შეთანხმებული ვართ. და მე ვამბობ, რომ ეხლა არის ამის დრო. თუ იმ მეტყვის ეხლა არა და ეხლა არის ამის დრო. თუ არა, რომ აი ეს ამის დრო იქნება თებერვალში, მე ზათვარ თებერვალში გავაკეთე. თუ გეტყვიან რომ არა, თუ მეტყვიან ეს არის 2 წლის მერე. აი არჩენები მე ვეტყვი, რომ ეს არასწორია. და როგორც სხვა კანონპროექტების ინიცირება გავუკეთებია ამ შემთხვევაში, ახსენც მოიქცევით და დავარწმუნებთ მეგობრებს. თუ არა, როგორც გასიზამთ. მე გვაქვს კითხოთ. არა, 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 რა თქმა უნდა, ამ შეკითხებს ისეთ რომ მე მაინტერესებს სად გადის ზღვარი, ზოგადად რაღაცა აზრთა სხვადასხვაობასა და პრინციპულ პოლიტიკურ შეუთავსებლობას შორის. თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხს? ძალიან პრინციპულია საბოლოო. ეს დღევანდელი შინაგან საკითხი სამინისტროა, თქვენ სამბობთ ამას. არა, მე ამბობ, რომ ეს რაღაცა
დასვამე? თქვენი გუნდი უფრო სწორად პირადად თქვენ არა. არა, არც გუნდი არ უნდა ესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ასებული სისტემა ტოვებს შესაძლებლობას ბოროტმოქმედის მიერ ბოროტის საქმეების ჩადენის. მე არ ვამბობ, რომ ისინი ამას აკეთებენ. ეს მნიშვნელოვანი თემაა. თუ შინაგან საკუთარს რეფორმირებას არ დააპირებენ თქვენი თანაგუნდები. დაწესებულება დააპირებენ. ერთი კიდევ დააპირებენ უახლოეს მომავალში. უახლოეს შეიძლება თუ არის 3 კვირა ან 4 კვირა, მაშინ დავარწმუნებთ. თქვენ ახსენებდით ხოლმე ბოლო პერიოდში და ძალიან ბევრი ახსენეს მოწმეთა დაკითხვის წესის გადავარდა. მოწმეთა დაკითხვა გადავარდებულია მომავალის შემოდგომამდე. მე მივმართე კოლეგებს და მეგონი სწორია რომ მოვიკითხოთ როგორ ემზადება სისტემა ამ საქმისთვის და ეს ახლა დეკემბერშივე დეკემბერს თუ იანვარში მე მგონი ჩვენ ამ მოსმენას ჩავატარებთ. კი ბატონო, საკითხები რომელსაც თქვენს გამახვილეთ ყურადღება პროკურატურის არასწორი მუშაობა მაგალითად ამაზე მიდა რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ რეკლამის პროცესზე. საკითხი იმაშია რომ ჩვენ ორი ხელი, ჩემი ორი ხელი და თქვენი ორი ხელი არ გვეყოფა პრინციპული საკითხების ჩამოსათვლელად. საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, თვითმართველობის მიმართულებით, ეკონომიკის მიმართულებით, დემოკრატიზაციის მიმართულებით, სოციალურ სფეროში ჯანდაცვის რეფორმების, სოფლის მეურნეობის ფეხზე დაყენება, თავისუფლების უზრუნველყოფა, უმცირესობის საკითხების მოგვარება, ტოლერანტობის და რელიგიური საკითხების მოგვარება. შეგვიძლია გავაგრძელოთ. ყველაფერი ეს არის პრინციპული, ამიტომ ასე ჩემი აზრით მე ვერასდროს ვერ მექნება პასუხი თქვენს ან ნებისმიერი სხვა ჟურნალისტის მომრჩევლის კითხვაზე, რომ ბატონო დავით, აბა სად არის ზღვარი, როდესაც თქვენ იტყვით, რომ ახლა აღარ შეიძლება კოალიციაში ერთად ყოფნა. ნუ ასეთ კითხვაზე მე პასუხი არ მაქვს. და შეიძლება მქონდეს. შეუძლებელია ეს, იმიტომ რომ ამდენი პრინციპული საკითხის მოგვარების პროცესში შეიძლება რაღაც საკითხში ვიღაცა არ მეთანხმებოდეს მე და სხვაში მე არ მეთანხმებოდე მას. და შეიძლება გავიდეს დრო და ჩემი კოლეგა მოვიდეს და მითხრას რომ სწორი იყავი ორი თვის წინ. და შეიძლება მე მივიდა და უთხრა ვერ გავიდეს. აი რეკლამის შემდეგ მიდი. აი აქამდე დაყანა ამ ყველაფრის რომ როდის დაიშლებიან, როდის აირევა ქვეყანა, როდის არა დაშლაზე და არევაზე არ გეკითხები ჩემ ამბულად. მე პასუხობთ ასე. იმიტომ რომ ჩვენ რესპუბლიკელებს ყოფნის ჩვენი წილი პასუხისგებლობა. არა კოალიციურის გარდა კიდე ჩვენი წილი, პარტიული პასუხისგებლობა და ინდივიდუალური პასუხისგებლობა. იმისათვის რომ ჩვენ ჩვენი ნაბიჯით აი ამის გაკეთება რომ მინდა და ამას ვერ ვახერხებ, არ გადავდგა ისეთი ნაბიჯი რომ ამაზე 10 ჯერ უფრო დიდი და მნიშვნელოვანი საქმე დავაზარალო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ყველამ უნდა გაუწიოს ანგარიში. კარგი, ძეომელია თქვენი წილი პასუხისგებლობა ზოგადად უმრავ. მე მაინც ვცდილობ რომ ყველაფერი უფრო რაღაცა გავამარტიო, გავაშიშვლო და ისე ვისაუბროთ. ანუ თქვენი წილი პასუხისგებლობა, რომელია იმ დიდ გუნდურ პასუხისგებლობაში, ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ. თუნდაც აი პროკურატურასთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ შენიშვნები, ძანებით პარლამენტის ტრიბუნიდან, პროკურატურა მუშაობს ცუდად. ზოგადად გუნდის პასუხისგებლობა შესაძლოა იყოს ეს თქვენ. შენო მე ფიქრობდი რომ პროკურატურა მუშაობს ცუდად. ეხლა თქვენ რომ ძან რო მე მითხოვს რომ პროკურატურა მუშაობს ცუდად. არა, ხაროზები აქვს პროკურატურას. კი, არის განსხვავება ამ საკითხებში. კი, რა თქმა უნდა. ანუ ძალიან უთხოვ, თუ მე მციტირებ, ვაში სწორად ციტირებ. თუ თქვენს მოსაზრებას გავთქვით, რა თქმა უნდა თავისუფლად. მე არ ვიცი, ზუსტი ციტირება რა არის, ჩემი რომ პროკურატურა არ მუშაობს, ხო მაინც და მაინც კარგად არის, ან მუშაობს ცუდად, ეს ხო. ასევე რა, არც ტელევიზორი მუშაობს, მე კარგად არც პოლიტიკური პარტია მუშაობს, კარგად ისე როგორც მე მინდა. არც მომატარებლები დადიან ისე კარგად როგორც მე მინდა. წელს გამაფრენი ფრინველებმაც კი დაიგვიანეს ცოტა. ანუ კი ხარვეზი ყველგან არის. მე ვლაპარაკობ ხარვეზებზე და არ მიჭირს იმის თქმა, როდესაც ვთვლი რომ რაღაც არის ცუდად, არის კატასტროფა, ინგრევა. კარგი, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით და რეკლამის შემდეგ დავსა უფრო კონკრეტულად კითხოს, რას გულისხმობდი ვეცდები განგებოთ. პარიერი განაგზავნეს პირდაპირ ეთერში მუშაობას ჩვენი სტუმარია პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი. ბატონო დავით, მე ვეცდები უფრო კონკრეტულად დავსვა კითხვა, რას გულისხმობდი პასუხისგებლობასთან დაკავშირებით. თქვენ პარლამენტის ტრიბუნაში გამოსვლისას მაგალითად მოიყვანეთ ის, რომ საზღვარგარეთ თული ვიზიტების დროს ხშირად ხვდებათ გიორგი კანდელაკის მიერ სხვადასხვა ენაზე თარგმნილი ცოცხალ თუ არაცოცხალ ენაზე, ეს დამამახსოვრდა ეს ციტატა, იმიტომ რომ ფრთიანი ფრაზა იყო, თარგმნილი ციტატები იმის შესახებ, რომ ხდება ისეთი რაღაცები, რაც სინამდვილეში არ ხდება. მაგალითად ის, რომ თქვენ განიხილავთ კონკრეტული დეპუტატების უფლებამოსილების შეჩერება, არ შეჩერების საკითხს და ამის გამო რაღაცები ჭიანურდება და თქვენ ძანეთ, რომ აი ეს მაგალითად სასამართლო მოსამართლეს არ დასიზმრებია და პროკურატურისგან მიდის ეს ინფორმაცია, ხო? ანუ არსებობს ხარვეზები. თქვენ იმაზეც ისაუბრეთ, რომ რეალურად, როდესაც პროკურატურის პრობლემებზე საუბრობთ, არავინ არ არის პასუხისმგებელი, პოლიტიკურად პასუხისმგებელი პირი, არავინ არ არის.
прокуратурის შეცდომებზე. Არის თუ არა ეს სერიოზული პრობლემა, რომელიც არსებობს თქვენი გუნდის შიგნით, მე აქვს ამ შემთხვევაში უმრავლესობა, თავრობა და ასე შემდეგ, თქვენი პოლიტიკური კოალიციის გუნდის შიგნით. Და პასუხისგებლობა თქვენ როგორ ხედავთ, ვის ეკისრება აი ესეთი კონკრეტული პრობლემების მოგვარებაზე? გუნდურ პასუხისგებლობას როგორ ხედავთ და თქვენს როლს ამ გუნდურ პასუხისგებლობაში, როდესაც აი თუნდაც ასეთი ტიპის რაღაც არ კეთდება? ზოგადად პოლიტიკა არ კეთდება და ვერ კეთდება, თუ ადამიანებმა ერთმანეთზე ეს ქმედებებზე პასუხისგებლობა არ ავიღეთ. მათ შორის ისეთ ქმედებებზე, რომლის უშუალო მონაწილე ჩვენ არ ყოფილვართ. მაგალითი ძალიან მარტივია, როდესაც პარლამენტი ამტკიცებს თავრობას, ის ხალხს ეუბნება, რომ დიახ, ჩვენ თქვენი სახელით, თქვენი მანდატით ამ ადამიანებს ვანდობთ ყველაფრის კეთებას. აქედან გამომდინარე, რომ პარლამენტი რა თქმა უნდა პასუხისგებელი იმაზე, რასაც თავრობა აკეთებს, მანამ სანამ პარლამენტი არ გადაწყვეტოს რაღაც ზომებია მისაღები. ეს ერთი და ბოდიშს ვიხდით თეორიული რომ გამომდის პასუხი, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე, არის თუ არა ხარვეზები გუნდში თუ სახელმწიფო მართვის სისტემაში? მე ამას უფრო გავაკვირდი საჯარო მართვის სისტემა, სახელმწიფო სისტემა, იმიტომ რომ გუნდში პრობლემები, ეს როგორ გითხრათ, ნაკლებად დამაზიანებელია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ცუდ გუნდს ხალხი შეცვლის და მაგ სისტემაში არის პრობლემები. გუნდში პასუხისგებლობა როგორ ნაწილდება? ხო, რაღაც აკვირდივარ, ამ წუთის მდგომარეობით პროკურატურაში კარგი კეთება თუ ცუდი, ხარვეზებიანია თუ სუპერ კარგად მუშაობს ეს ორგანიზაცია, ამაზე პარლამენტი არის სრულად პასუხისგებელი ორი ფაქტორის გამო, იმიტომ რომ პარლამენტმა შეიტანა ცვლილებები კანონმდებლობაში, რომელმაც მნიშვნელოვნად გაზარდა დისტანცია იუსტიციის მინისტრსა და პროკურატურას როგორც ორგანოს შორის. ეს იმპირობებს, როდესაც კონსტიტუციურად პროკურატურა გახლავთ იუსტიციის სამინისტროში შემავალი სტრუქტურა, ეს მაშინ გაკეთდა იმ შიშებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ ჰქონდა წინა ხელისუფლების შემხედვარე. მაშინდელი იუსტიციის მინისტრი ფაქტიურად ყველაფრის და ყველას პროკურორიც იყო და გვინდოდა სისტემის დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდა. მაგრამ მე მგონია, რომ მე პირადად უნდა ამიღო ჩემ თავზე ეს პასუხისგებლობა და რაღაცნაირად მომინანიო კიდეც ის, რომ მაშინდელი ცვლილებების დროს ჩვენ ზედმეტი მოგვივიდა. ზედმეტი მოგვივიდა და იუსტიციის მინისტრი პრაქტიკულად სრულად განვაიარაღეთ ამ უწყების მიმართ პოლიტიკური ხელმძღვანელობის განხორციელების პერიოდში. ხო, მომანიებით ალბათ არ შემოიფარგლებით, ხო, პასუხისგებლობა? არა, კიდევ რაღაცნაირად ასაც ჩამოვხდით, კი ბატონო. და რაღაცა კონკრეტული. კიდე რაღაცას ვიზამ. კონკრეტულ ქმედებებს. აი ამ პროცესში ვარ, ეხლა იცით, მაგრამ მომანიება პირველ ისა როცა ამობრო შემეშალა. ეხლა ამის იქით რა უნდა გააკეთო და შეეცადო ის დასწორება. აი აი მოდივარ. ქმედების მექანიზმს. აი მოდივარ, მოდივარ მაგ. მე ხდება. მე შეშალები. მე 150 კაცს, 90 კაცს ნაცვლად ვერ გელა, მე ვერ გესაუბრებით. ისეთ თემებზე, რასაც ახლა ვსაუბრობთ. მე ვამბობ, იმ კანონ პროექტისთვის ხარი მაქვს დაწერილი, თითი მაქვს მიჭერილი კნოპკაზე, ოდიშით ღილაკზე და ვამბობ, რომ მაშინ ჩვენ ზედმეტი მოგვივიდა. შეიძლება იყოს სწორი მოთხოვნა. ეხლა გამოვიდა ტრიბუნიდან ქართულ ხალხს ვაუწყე კიდე ერთხელ ვეუბნები, რომ დიახ, მე ვთვლი, რომ მაშინ ზედმეტა დავასწრეთ იუსტიციის მინისტრი. საიდან ვთვლი ამას? ეს დაგვანახა პრაქტიკამ და ცხოვრებამ და მე ერთი მაგალითი მოვიყვანე იქ ხარვეზის, რომელიც მნიშვნელოვანი ხარვეზია, იმიტომ რომ საუბარი იყო ერთ კონკრეტულ სასამართლო დოკუმენტზე, განჩინებაში ჩაწერილ ფრაზაზე, მოსამართლის ხელმოწერილ დოკუმენტზე, სადაც წერია, რომ თითქოს პროკურატურა ჩვენთან თუ ჩვენთან პარლამენტთან არ წარმოა შემოსული აქტიურ დიალოგში და კონსულტაციებში, ვინდოდეს დაკითხონ და ისინი როგორ მიიყვანონ თუ იმუნიტეტი ჩამოსდა შემდეგ. ეს არის დამაზიანებელი ერთი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს ამ ტიპის ფრაზები გვხვდება ჩვენ როგორც გითხარით ძალიან ბევრ ადგილზე და გვეკითხებიან რა ხდება, როდესაც ჩვენები რომ ეს ტყუილია, ჩემი არჯერა იმხარს, ვისაც ჩვენები რომ ტყუილია, იმიტომ რომ სასამართლოს დოკუმენტი, მოსამართლის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი, რომელიც ბიბლიის შემდეგ არის ყველაზე სანდო დოკუმენტი, იქ რა წერია, ესე იგი ეს ასეა. დავა ბატონოს ხეშულო, ახლა როგორ შეგვატყუე მაშინ? ეს ერთი პრობლემა და მეორე პრობლემა. პროკურორი, რომელიც ამ დონის ასე ვთქვათ, ხარვეს უშვებს და ამ დონის რაღაცას წერს თავის წარმოდგენაში მოსამართლის მიმართ, რა თქმა უნდა, ნიშნავს კითხვა არის, შეიძლება კვალიფიციურად გამოიძიოს ამ შემთხვევაში გიგი უგულავა საქმე, რომელიც საქმეზეც არის საუბარი. ანუ აქვე ასე დაკვალიფიცირება სუშებს. ეხლა მე ეს კითხვა მაქვს, ეს მე ზღვაზე დავდივარ ეხლა. მე არ შეიძლება ჩავერიო იმ პროკურორის კონკრეტულ ნაბიჯებში და საქმიანობაში. ამიტომ თვლი, რომ ჩვენ უნდა გადავხედოთ ამ სისტემას
და იუსტიციის მინისტრი, რომელიც კონსტიტუციურად პასუხისმგებელია ამ უწყებაზე, უნდა იყოს აღჭურვილი სათანადო ბერკეტებით, რომ ასეთი რამე ჯერ ერთი პირველ რიგში თვითონ გამოავლოს, თუ რამე ხდება ასეთი, რასაც მოლაპარაკობ. და მეორე, შეძლოს ზომების მიღება. მაგალითად, არსებობს გენერალური ინსპექცია, რომელიც, არ ვიცი, სხვადასხვა მოდელებში ზოგჯერ მინისტრს ექვემდებარება, რომელიც შიდა კონტროლს ახორციელებს სისტემაზე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ პროკურატურა არის რაღაცა ისეთი ადგილი, სადაც ყველაზე დიდი პრობლემებია და ამ პრობლემების სათავე. ანუ დაინახა ეს კონკრეტული თემა და მე არ გამინახავს, მარტო ვერ მოგაინახა ეს. და ანუ ეს არის გასასწორებელი. ეს გააუმჯობესებს ეფექტურობას სისტემის და გააუმჯობესებს იმ ხარვეზების ამოფრას, რაც ამ სისტემაში არის. და აღარც იმის შესაძლებლობა იქნება, თუ საბაბი იმ რომ აი რაღაცა ბამიჩი ბევრი რატოა, რომ რაღაც საქმეები შეიძლება უფრო ხარისხიანად შეიძლება და გამოძიებულიყო და ვერ არის. კარგი, რატო დავთ მე რატომ გეძიებით ასე ამ თემებზე, იმიტომ რომ მე მაინტერესებს გადაწყვეტილების მიღების მექანიზმი როგორია თქვენ შიგნით, ვინაიდან მოსმენების შესახებ კანონმა დაგვანახა, რომ თქვენ საერთოდ კანონ პროექტით გამოხდით, იმიტომ რომ შიგნით ვერ მოხდა ხო შეთანხმება, ამიტომ არაფერი არ მომ საზოგადოებას ალბათ აინტერესებს ხო რა ხდება თქვენ შიგნით, მით უმეტეს ეგრეთ წოდებული ალასანიას ინციდენტის შემდეგ, როდესაც ის არ წამოვიდა უმრავლესობიდან, წავე განცხადებებსაც აკეთებს, ის ბოლო ინტერვიუში საუბრობდა იმაზე, რომ ერთი ადამიანის გადაწყვეტილებებით იმართება კოალიცია და სახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებებზე ბიძინა ივანიშვილის გავლენა ძალიან დიდი, ასეთია მისი განცხადება. თქვენ ერთის მხრივ ცდილობთ ხაზგასმით, რომ კოლეგიალური და კარგი დამოკიდებულება შეინარჩუნოთ ალასანიას გუნდთან, მატყრილობაზეც ვწანდებოდით, მეორის მხრივ თქვენ მუდმივად რესპუბლიკელებს ხათიშვილს ხანდახან ჩება შტაბეშლება ნიშნის მოგებითაც იმეორებთ, რომ არ შეწასულს არ აპირებთ და დარჩებით კოალიციაში და დარჩებით უმრავლესობაში. თუმცა ალასანია ან ცრუობს, ან სიმახლეს აღწევს. თუ ის ცრუობს, მაშინ უბრალოდ არ გამოდის ხო რაღაცა კოლეგიალობა ისეთ ადამიანთან, რომელიც სიცრუეს ამბობს თქვენს პოლიტიკურ გუნდზე და იმ გუნდზე, რომელშიც თქვენ არამხოლოდ რაღაც წევრი ხართ რიგითი, არამედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა, ხო? თუ ის არ ცრუობს, მაშინ თქვენ ხართ იმ გუნდის წევრი, სადაც ერთი ადამიანი იღებს გადაწყვეტილებებს. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პასუხი კითხვაზე, როგორ მუშაობს გადაწყვეტილებების მიღების სისტემა კოალიციის შიგნით. რამოდენიმე ასპექტია თქვენ შეკითხვას, ალასანია, გუნდი, ერთმართველობა და ასე და შემდეგ. ცალ-ცალკე მივყვეთ. პირველი, კოალიცია რომ იყოს ერთმართული და ერთი კაცის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით მართული, მაშინ უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა ის, რაზეც ჩვენ დღემდე აბწუთამდე საუბრობდით. ჩვენ ესე კოალიციიდან ორი პროექტი გაჩნდა პარლამენტში. მაშინ ეს როგორ, ესე იგი ორივე ბიძინა ივანიშვილმა ჯერ ბესელიას უთხრა, რომ ეს შეიტანე და მერე ხვალაძეს დაურეკა, რომ შენ კიდე შეიტანე. ანუ თქვენ ეს დიდი დათქმა დავაკეთოთ რესპუბლიკელების გარდა. ხუმრობაშიო ეს არისო ხო რაღაცა? ნახევარია მხოლოდ ხუმრობა ამბობენ, მაგრამ ასეც რომ იყოს ერთ წუთს დაუშვათ. ესე იგი ეს შესაძლებელია. ჯერთი ასე არ არის, რომ მარტო რესპუბლიკელებს აქვს რაღაცა პრივილეგირებული მდგომარეობა, რომ თუ რამეს არ ეთანხმებიან ვინმე კოალიციაში, შეუძლიათ რაღაც თქვა. ეს არავის არავისთვის არასდროს არ აუგზალია. მაგრამ თუნდაც ეს ერთი მაგალითი მეტყველებს იმაზე, რომ ზოგადად ეს შესაძლებელია და ასე არ არის საქმე, რა ყველაფერი წლება ერთი კაცის მიერ ან ერთთან კაცთან შეთანხმების გარეშე ვერაფერი ვერ წლება. მეორე, ეს კონკრეტული საკითხი გვერდით აი როგორ მიიღება გადაწყვეტილებები. გადაწყვეტილება მიიღება ისე, რომ ახლა ყველა დეტალს ვერ გეტყვით, თუნდაც ამ პროცესში გადაწყვეტილების მიღების პერიპეტიებზე და ეტაპებზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ თემაზე საუბარი პირველი, ვის შორისაც შედგა, ეს იყო დავით უსუფაშვილი და ირაკლი ხარიბაშვილი. ანუ ეს არ ყოფილა ისე, რომ იმენ პრესით გაიგო ან მე მისი პოზიციები, ან მან ჩემი პოზიციები, ან და ასე შემდეგ. ერე იყო გახილვა, უმრავლესობის თემაზე იყო ყველაფრის გახილვა და მსჯელობა. ანუ ყველა იქ იყო და ყველა იხილავდა ამ საკითხს და ამ დოკუმენტს. ისე როგორც ნებისმიერ სხვა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას ჩვენ ვიღებთ ასე. ახლა ზოგჯერ ვაყოფილი ვარ გადაწყვეტილებით, ზოგჯერ უკმაყოფილო ვარ და ახლა თუ არ რესპუბლიკელი, უნდა მესმოდეს იმდენი არითმეტიკა, რომ რესპუბლიკელი ამ კოალიციაში არის ამ შემთხვევაში პარლამენტში 9 წევრი. და უმრავლესობაში არის 87 წევრი. ახლა უნდა მესმოდეს იმდენი, რომ
چون وقت پارتنیوره بیام سکمش دارم مگوبره بیام سکمش کامیج نو تسمه بیده ماشی کو بهیلام نقل باد کیم نولی کنم حالا چه فا پلیتیکول دیونه آری تو آری دای امتصوری کو تو آری کو که اکنون کوستان دکاوشی ره بی تاوب ساوبر تو هنو نختر من گفتم آواشانی از کنده تاوب ساوبر میب آن کمپلیت اول تمازه کندا چه می پوزیشنم از چند پول سه چیلو سه چیلو تونت خوره سالی پس سوریگان سه دوبار سه پوزولیانی تا اما سومشیم کمپلیت اول سکمزه میب آسیب باشین وگانوات خدا دا اخلاق وات خدا دا. نم ساکمیس گارکویس شم دک. این ساکمی ایسه مارتی وات ور کدای ابلیس روبرت سپاه ساکمی از کدای اولیا. توندا تا از سوبلی سوپلیس پرونه بی سامینیستروشی آسی بولی داد. ساکی تی کامو زیه با رومل سات. باتون کیروال دیس کدات گوما مقوا تانم دو بیدن میره آموزش دارم. سرولیا تو ساپوزلوت تا آسی شم دک. Ամիտոմ ամ կոնգրետուլի սակմիս դասրուլ է բա, կա մալ է դասրուլ է բա, մեր վիցիրով հեմգոնի մոյիտ խովա պրոկուրատուրամ դա գադայի դո սակմիս գանխիլուա, թու դայիս ասակիտի կատադեմիս տավոս պոսկոշի հարութ Թորեմ մաշին կացիլովիտ
მეტი ლეგიტიმაცია შეიძლება მიეცეს ამათუიმ კითხვებს და ასე შემდეგ. ამიტომ საკითხი უნდა რაც შეიძლება სწრაფად გაიკვეს, მე არ ვიცი. Წუხვა რომ ამდენი დრო დაჭირდა იქ მასალების გასაინუმროებას, როდესაც ერთი მხრივ ეს თქვენთან ერთად ვისმენდი, რომ ყველა თანახმა იყო ამაზე, ყველა უცხოება ამბობდა, რომ კი თანახმოვართ, თუმცა საკმაოდ გაიჭიმა ეს დრო. ადვოკატებს აქვთ მასალები, ახლა უკვე გაეცნობიან და მეც თქვენთან ერთად დიდი ყურადღებით ვაკვირდები ამ საქმეს. ამიტომ წინასწარი მოსაზრებები და განცხადებები ამ თაობაზე, რომ ეს დასაბუთებულია თუ დაუსაბუთებელია, ამ დებატებში შესვლა არის სრულიად ჩემი აზრით უსაგნო, ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში. უნდა გაიყვეს საქმე და ამ საქმის გარკვეულის მონიტორინგი საკმაოდ ინტენსიურია ყველას მხრიდან, ამიტომ მალე უნდა გავაკვირდეთ ასე. რაკადავით, საპარლამენტო უმრავლესობა გადარჩა მიუხედავად ისეთი ეგრეთ წოდებული კრიზისული მოვლენებისა, თქვენ წოდოთ კრიზისული მოვლენები, როგორი უწოდებდა კრიზისს, გადარჩა და დღეს რეალურად ფუნქციონირებს, მოდი ასე რომ ვთქვათ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ძალიან მნიშვნელოვანია საპარლამენტო უმრავლესობის შენარჩუნება, ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ კრიტიკაც მოყვა იმას, რომ საპარლამენტო უმრავლესობა შეინარჩუნოთ ყოფილი ნაციონალების ხარჯზე, რომლებიც აი რო ჩავხედოთ ხმის მიცემის მას სიას, ისინი აქტიურად აძლევენ ხმას, აი თუნდაც მოსმენებთან დაკავშირებულ კანონპროექტს. ძალიან აქტუალურია ეს თემა. ხომ არ ჯობია, რომ აი უმრავლესობა უფრო თავისუფალ რეჟიმში, უფრო დემოკრატიულ რეჟიმში ყალიბდებოდეს ხოლმე, აი სხვადასხვა გადაწყვეტილებების გარშემო? თქვენ ხართ ესეთი მომხრე, რომ უმრავლესობის მონოლითურობა შენარჩუნდეს? პირველ რიგში იმ კოლეგების ხმის მიცემის ისტორიას თუ გადახედავთ, ვინც ცოტა ხნის წინ შემოუვედ და კოალიციას უმრავლესობას, მე მგონი განსხვავებას მაინცდამაინც ვერ ნახავთ. უმრავლესობაში შემოერთების შემდეგ და შემოერთებამდე მანამდე უბრალოდ ალბათ მე არ ვაქცევდი ყურადღებას და ჟურნალისტები ნაკლებად არ აქცევდნენ. ეს ყველაფერი საჯაროა და შეგიძლიათ ნახოთ. მე თითქოს ვერ ვხსენებ შემთხვევებს, ერთი ორი გამონაკლისისგან და მახსოვს შრომის კოდექსთან დაკავშირებით მაგალითად იყო რამოდენიმე ადგილისთვიდან გასხვავებული პოზიცია. დანარჩენი ისინი უმრავლესობის მიხედვით, უმრავლესობასთან ერთად იღებდნენ გადაწყვეტილებებს. ასე რომ მათი უმრავლესობაში გაწევრიანება ეს იყო წმინდა ფორმალური ნაბიჯი და რეალურად და დე-ფაქტო ეს ჯგუფები, ეს ინდივიდები, ეს პარლამენტის წევრები პრაქტიკულად უმრავლესობაში იყვნენ. იმ დღიდან, იმ მომენტიდან, როდესაც დატოვეს ნაციონალური მოძრაობა, რომ საიდანაც პარლამენტში იყვნენ შემოსულები. ასე რომ ამ თვალსაზრისით ბევრი არაფერი შეცვლა. რაც შეეხება ფორმალურად უმრავლესობის შენარჩუნება თუ დე-ფაქტო შენარჩუნება, აი ვთქვათ, ისინი არ გაწევრიანებულიყვნენ და ასე შემდეგ. მე მგონი ამით ძალიან ბევრი რამ არაფერი არ შეიცვლებოდა რეალობაში კანონპროექტებისთვის ხმის მიცემის ნაწილში. მაგრამ შეიცვლებოდა ეს ინსტიტუციური მოწყობა პარლამენტის. იმიტომ რომ როდესაც უმრავლესობა აღარ არის, რაიმე უმცირესობაც აღარ არის. აღარ არის არც უმცირესობა. ეს პრივილეგიები მე მგონი რაღაც თავისი რა დამატებით არის, მე მგონი სამი შტატი თუ ოთხი. არანაირი პრივილეგიები დიდი მაგალითად უმრავლესობას არ აქვს, ან უმცირესობას. უმცირესობა ფრაქციებია ძირითადად, პოლიტიკური სტრუქტურები და ფრაქციის ხელმძღვანელი. მაგალითად უმრავლესობის ლიდერი და უმცირესობის ლიდერი ბიუროს წევრებიც კი არ არიან. ანუ პარლამენტის ბიურო იქ არიან კომიტეტის თავმჯდომარე, ფრაქციების ხელმძღვანელები. ანუ თავისთავად უმრავლესობის და უმცირესობის არსებობა ეს არაფერ მატერიალურ თუ რაღაც აი ოთახი და მანქანები და ესენი არა. ეს უკავშირდება სხვა რამეს, საპარლამენტო საქმიანობის სისტემას. იმიტომ რომ იქ არის მაგალითად უმრავლესობას აქვს რაღაცა დრო, უმცირესობას აქვს ეს დრო. უმცირესობა შეუძლია მოითხოვოს რაღაცა შესვენება, შეიძლება ანუ საპარლამენტო საქმიანობაში ეს არის ძალიან მოქნილი ინსტრუმენტი, რომელიც უზრუნველყოფს აი ამ დებატებს ოპოზიციასა და სახელმწიფო სისტემას შორის. ფორმალურად მხოლოდ ეს განსხვავება, იმიტომ რომ უმრავლესობა აღარ არის პარლამენტში. ეს შეიძლება თქვათ მეც და თქვენც შინაარსობრივი დათვლით მაშინ, თუ ბიუჯეტმა ვერ მიიღო პარლამენტის წევრთა უმრავლესობის ხმები. თუ უმრავლესობა აღარ უჭერს ხარს მთავრობას და სხვა საკითხს, ვთქვათ, უნდობლობის გამოცხადებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ რა ჯობდა თუ როგორ ჯობდა, მე ვთვლი, რომ თუ ეს კოლეგები, რომლებიც მანამდე არაფორმალურად მაინც უმრავლესობის
ორბიტაზე იყვნენ და თან არა ახანდახან არამედ ყოველთვის, ნუ ალბათ ჯობდა რომ ეს გაფორმებულიყო. თავისთავად ჯობდა თუ არა. ისმევა არ დაუხარჯავს უმრავლესობას თუ მთავრობას თუ ვისაც არის მართო უცხო უმრავლესობა შეერჩიო. ნამდვილად არა, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ის ჩვენ და ეს ასე იყო. თუმცა ის ამბავი რაც მოხდა ამ ყველაფერში მე ეგ თემა ნაკლებად მაგელობს ეს ხალხი ახლა ფორმალურად უმრავლესობაში შემოვიდა არ შემოვიდა თუ კიდევ მეორე რეალურ ცხოვრებაში ეს მაინც ასე იყო მე რაც მაგელობს არის რომ თავისუფალი დემოკრატები გავიდნენ უმრავლესობიდან და თქვი ვიმეორებ რომ ეს იყო დანაკლისი და ჩვენ შეგვეძლო ალბათ ყველას ერთად მოგვემოვიდა რომ ეს არ გამოხდა. ანუ მინდა დაგესვათ რესპუბლიკელებმა მოსმენების შესახებ დამოუკიდებელი კანონ პროექტი გამოსვლით თითქოს და თქვენ კი ამბობთ რომ ეს არაფერი განსაკუთრებული არ არის და ხდება ხოლმე სხვადასხვა ქვეყნებშიც და არ არის პრობლემა და ეს დემოკრატიის მანიშნებელია, მაგრამ თითქოს და რაღაცა განაცხადი გააკეთეთ რომ მომავალში თქვენ უფრო თავისუფალ რეჟიმში აპირებთ საქმიანობას. ჩემ ესე აღვიქვირა თმაპატეთ ჩემ სუბიექტური აღქმის დეკლარირებისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ქალბატონო, თქვენი აღქმა და აღმოჩენილი მოქალაქეების აღქმა. მე როგორც ერთ მოქალაქემ ასე აღქვი. შეიძლება თუ არა ასეთი დამოკიდებულება გავრცელდეს სამომავლო და თქვენ პროკურატურის მუშაობასაც აკრიტიკებდით, ხო? თქვათ, იუსტიციის სამინისტროსთან დაკავშირებით მოსაზრებები გაქვთ, რომ ჯობს სხვანაირად იყოს რაღაც რაღაცეები, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებით გაქვთ მოსაზრებები, რომელსაც იმედი გაქვთ, რომ გაიზიარებს კი არა და ერთად გააკეთებთ მოკლედ სიტყვებით თამაში რო არ წავიდეთ ისევ. არსებობს თუ არა უკაცრავად თან შორსავედი, არსებობს თუ არა იგივე პოზიციის გავრცელების შანსი, თუმცა მომავალი მთავრობის დამტკიცებასთან დაკავშირებით. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ უმრავლესობამ რაღაცნაირად ავტომატურად დაამტკიცა აქამდე მთავრობა, ხო? მთავრობამ რაც წარმოადგინა, უმრავლესობამ დობა გამოუცხადა ავტომატურად კონკრეტული კანდიდატურების განხილვის და ჩაძიების გარეშე. აი მომავალში ალბათ ადრე თუ გვენ დადგება ახალი მთავრობის ფორმირების საკითხი. ასეთ შემთხვევაში აი რესპუბლიკელების პოზიცია როგორი იქნება? თუ ძალიან შორეულ პერსპექტივად გეჩვენებათ ეს საკითხი და დღეს ამაზე საუბარი არ ღირს. რომ გაიცხოს კითხვას, ერთად ძალიან ძნელია ხოლმე ვისაუბროთ იმაზე, რა შეიძლება მოხდეს, ან რა პოზიცია შეიძლება ქონდეს რესპუბლიკელთა ფრაქციას, თუ დადგა მთავრობის, ახალი მთავრობის საკითხი, იმიტომ რომ ახალი მთავრობის საკითხი პარლამენტში ეს ხოლმე დადგება. ეს არის დაკავშირებული რამოდენიმე. ბატონო, რამოდენიმე მინისტრი კიდევ შეიძლება. ხო, რა ქმოდი ვარ. ესე იგი, ან ბიუჯეტს არ უნდა დაუჭიროთ ხარე და ეს საბიუჯეტო კრიზისი უნდა გაჩნდეს, ან უნდობლობა უნდა გამოუცხადოთ ასეულ მთავრობას, ან მთავრობის შემოგვიმოვა უნდა შეიცვალოს და ასე. მაგრამ ეს შეიძლება მოხდეს. შეიძლება მოხდეს, მაგრამ ამ წუთში ჩვენი ამოცანაა რესპუბლიკელების უმრავლესობის პირადად ჩემი, ჩვენი ამოცანაა ის რომ ხელი შევუწყოთ და უზრუნველყოთ დღევანდელი არსებული მთავრობის ეფექტურ საქმიანობას. ჩვენ არ ველით იმ მომენტს, როდის გახდება მთავრობა ახლიდან დასამტკიცებელი. ჩვენ გვინდა ის, რომ ამ მთავრობამ, ამ მინისტრებმა, ამ პრემიერ-მინისტრმა, ამ უმრავლესობამ ყველა ერთად ჩვენ შევასრულოთ ის, რასაც ელის ხალხი ჩვენგან. ქვეყანა არის ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე. უსაფრთხოების თვალსაზრისით, ეკონომიკური საკითხები, რომელიც ერთმანეთზე გადაჭრილია სოფლიო პოლიტიკის ძალიან ბევრი ნიუანსი, რომელიც საქართველოს ახდენს გავლენას და ასე შემდეგ. ამ ყველა საკითხში ჩვენი ამოცანაა, რესპუბლიკელების ამოცანაა, უზრუნველყოთ, მოახერხოთ ამ მთავრობის მიერ იმ ყველაფრის გაკეთება, რაც ჩვენ ერთად დაწამოვიწყეთ. ამისთვის რა არის საჭირო? ამისთვის საჭიროა ჩვენი მხარდაჭერა მთავრობისათვის იმ საკითხებში, რაც კეთდება, ამას ვაკეთებთ. ამისთვის საჭიროა ჩვენი ძალისთან დაკავშირებით აკრიტიკება. აქ არის სწორედ ჩვენ ვართ პარტია, რესპუბლიკელები ვიყავით კოალიციამდე, ვიქნებით კოალიციის შემდეგ და ჩვენ გვაქვს ეს პასუხისგებლობა და გამოცდილება იმისა, რომ არ უნდა ამოვეფაროთ ვინმე ზურგს უკან. რომ ვინაიდან ახლა შეიძლება არავის ახსოვდეს იქ 9 არის რესპუბლიკელი თუ 2 თუ 4 და შეგვიძლია ჩუმად ვიყოთ იქ სანამ კარგად მიდის საქმე და თუ რამეც უნდა წავიდა, მე რა ჩვენაშუაში ვართ იქ ხომ სხვა იყო პასუხისგებელი ამაზე. არა, ასე არ ვიქცევით. არც ნაციონალურ მოძრაობასთან მოქცეულობთ ასე და 6 თვე ძმის გასტანა ჩვენ მაიქ ყოფნა 2004 წელს გახსოვთ ივნისში უკვე რო თქვით რომ მაშინ და რას ვაკეთებ თუ წვლილი ვერ შეგვაქვს სწორად საქმის კეთებაში მაშინ სხვა რამე უნდა გავაკეთოთ ამიტომ ჩვენი წვლილი ეს არის არამხოლოდ ხარდაჭერა იმისა რაც მთავრობა მოიფიქრებს რომ გასაკეთებელია არამედ შეთავაზება იმის გაკეთება რაც პარლამენტს ევალება აბა ჩვენ გავაკეთებთ იმ კონსტიტუციური ჩარჩოების დაცვით
იმ კოალიციური შეთანხმების დაცვით, იმ პოლიტიკური ეთიკის დაცვით და იმ მოლოდინების გამართლებით, რაც ჩვენს მიმართ არის საზოგადოებას. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე აღარ დაგისვით თქვენი განცხადებიდან გამომდინარე მთელი რიგი კითხვებისა, რომელიც არსებობს რესპუბლიკელებთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში, რაღაც გარკვეულ შეთქმულებებთან დაკავშირებით, თქვენს მიერ უმრავლესობის შესაძლებლობებთან დაკავშირებით, უბრალოდ ამის საფუძველი. აღარ დამიტოვეთ ამ კითხვების დასმის საფუძველი და არ მინდა უბრალოდ კითხვა კითხვისთვის დავსვა, როცა წინასწარ ვიცი პასუხი. მე მომაში პასუხი მარ მოგვიგებთ ისე უჩვენ. რაც თქვით, იმის ერთგული ვარ. კოალიცია ჩვენს არის ერთი მხრივ შანსი, რომ ემსახუროთ ამ ქვეყანას, მეორე მხრივ პასუხისგებლობა, რომ არაფერი გავაფუჭოთ და კოალიცია ეს არის ის იდეების, პრინციპების, საქმეები, რის გასაკეთებლადაც ერთად შევიკრიბეთ ის ხალხი, ვინც ერთად შევიკრიბეთ და ამ ხალხთან ერთად გვინდა იმის კეთება, რაც დავკვირდით ხალხს. ამ კონკრეტულ საკითხში ხან კონსერვატორები შეგვახსენებენ რესპუბლიკელებს, რომ ეს კვლავ გასაკეთებელიო, ხან ქართული ოცნება, ხან ღარიბაშვილი, ხან უსუფაშვილი, ხან მარგველაშვილი, ხან ვეტოს დაადებს, ხან ხელს მოაწერს და ვივდივართ წინ. დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის.